გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმაგზობს მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე მეჩეთი დაწვეს და კედლებზე უხამსი წარწერები დატოვეს. წარწერა ივრიძია შესრულებული. პალესტინელები ეჭვობენ, რომ ვანდალური საქციელი ისრაელის დასავლეთ სანაპიროს დასახლების მკვიდრებმა ჩაიდინეს. მომხდარი დაგმო ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუს განცხადებით დამნაშავედ აიჯება. ღამის პირველ საათზე ყვირილის ხმა გავიგონეთ, სოფელში მეჩეთი დაწვეს. 300 ადამიანი მოვიდა ხანძრის ჩასაქრობად, კედლებზე რასისტული სლოგანები წერია. არის გვიკვირის, რადგან ღვთისახლის დაწვა ამ დასახლების მცხოვრებთა ჩვევაა. პროკურატურა სილვიო ბერლუსკონისთვის 3 წლიან პატიმრობას მოითხოვს. ექსპრემიერს მედიასეთ ჰოლდინგთან დაკავშირებულ ფინანსურ მაქინაციებში ადანაშაულებენ. თანხის გაფლანგვასთან დაკავშირებით იტალიაში გამოძიება რამდენიმე წელია გრძელდება. ბერლუსკონის წინააღმდეგ სასამართლო კიდევ 2 საქმეს განიხილავს. თანამდებობის ბოროტად გამოყენება, სახელმწიფო საიდუმლოების დარღვევა და არასრულწლოვან მეძავებთან სქესობრივი კავშირი. სილვიო ბერლუსკონი ყველა ბრალდებას უარყოფს. Which alleges are called banga banga 6 sessions took აზერბაიჯანელი პროდემოკრატიული აქტივისტი და ბლოგერი მეჰმან ჰუსეინოვი მის დაპატიმრებას და დანიშნულ სასამართლოს პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. ჰუსეინოვი ბაქოში ევროვიზიის მსვლელობისას ოპოზიციის არასანქცირებულ საპროტესტო აქციაზე პოლიციის შეურაცხყოფის ბრალდებით დააგავეს. მოგვიანებით კი საერთაშორისო ზეწოლის შედეგად თავდებით გაათავისუფლეს. რამდენიმე თვეში მას სასამართლოს წინაშე მოუწევს წარდგომა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში აზერბაიჯანელ ბლოგერს 5 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. არ ველოდი რომ სასამართლო მოსმენის შემდეგ გამათავისუფლებდნენ, მაგრამ საერთაშორისო ორგანიზაციების ადგილობრივი და უცხოელი ადამიანის უფლებების დამცველებისა და საერთაშორისო მედიის ზეწოლის გამო შემიძლია ვთქვა, რომ ხელისუფლებას ჩემი ციხეში დატოვების შეეშინდა, თუმცა ჯერ კიდევ მათ ხელში ვარ. ირანი ევროკავშირის ქვეყნებში მოლაპარაკების მორიგი რაუნდის გამართვაზე უარს ამბობს. ამის შესახებ ირანის დელეგაციის ხელმძღვანელმა მოსკოვში 6 წელიწადთან მიმდინარე შეხვედრის ფარგლებში განაცხადა. ირანელმა დიპლომატმა მოლაპარაკებების პირველი დღე კონსტრუქციულად შეაფასა. დასავლეთის ქვეყნები ცდილობენ დაარწმუნონ ირანი ურანის გამდიდრებისას მშვიდობიანი მიზნებისთვის მინიმალურად 20%-იან ზღვარს არ გადააჭარბოს. ექსპერტები კონკრეტულ შედეგს არც მოსკოვის რაუნდიდან ელოდებიან. ფრანგ დიპლომატს 3 წლის შვილის გაუპატიურებაში ადანაშაულებენ. პასკალ მაზურიერი პოლიცია მინდოეთში დააკავა. 39 წლის დიპლომატი სამედიცინო შემოწმების შემდეგ სასამართლოს წინაშე წარდგება. საზარელი დანაშაულის შესახებ პოლიციას დიპლომატის ინდოელმა მეუღრემ შეატყობინა. 3 წლის გოგონაზე ჩატარებულმა ექსპერტიზამ სექსუალური ძალადობა დაადასტურა. ესპანეთში შვილების მკვლელობაში ეჭვმიტანილ ბრიტანელ დედას ასამართლებენ. 45 წლის ლიენე სმიტმა აღიარა, რომ 2 წლის წინ ესპანეთის ერთ-ერთ კურორტზე ყოფნისას თავისი 5 წლის გოგო და 11 თვის ბიჭი პოლიეთილენის პარკი დაახრჩო. ესპანელმა სამართალდამცავებმა ეჭვმიტანილი 2010 წლის მაისში დააკავეს. ბრალდებულის ადვოკატის მტკიცებით მისი კლიენტი მკვლელობის მომენტში ფსიქოზით იყო დაავადებული.